ზელენსკის დედა მოთხამ ბიჭო. ეგ ის იყო სკეჩიო. იცი როგორი სკეჩები ვიცი, ბოზიშვილი ვიყო, არ გამიჭირდება. შენ თავს ბიჭო ვარ, არ გამიჭირდება. საქართველოზე რო ქონდა სკეჩი ხო? ხო თო! იებეს რა შეყვერი. საქართველოზე რო ღადაოდა ეგ ნახე. საქართველოზე კი არ იღადაო, მაგ იყო დახოცილ ქართველებზე იღადაო. დახოცილ შეშინებულ ქართველებზე იღადავა. ამის უტაქტო დედა მოთხან. აი რაზე იღადავა. რაღაც ის თურმე სკეჩია და მსახიობი ვარ მეც. მაგრამ არ მიღადავია რო სამშობლოს რო დაუშვეს. უკრაინაში. ბრატ. ეს უთხრეს ტიპს. მიშა ნახე ამის მამა. აი ესეთი მაიკა სასამართლოზე ზუსტად. ამათ რას ყველას რა. აი ესეთი მაიკები, თუ მაისურები თუ რაც ქვია. დარბიან და გვეძახიან რომ წავედით ვიომოთ. არ ვიომოთ ბიჭებო. არა, ვისაც უნდოდა წავიდნენ, ჯერ ძალიან ბევრი ბიჭები არიან იქ ხე ჩვენები სხვა კი. ისედაც.